ცარიელ ბოთლში რა არის? არაფერი. ცოტა დაფიქრდით აბა, რა არის ცარიელ ბოთლში? კიდევ ერთ შანსს გაძლევთ. არაფერი, რა უნდა ცარიელ ბოთლში რა უნდა იყოს? ჰაერი. აა, მართალია. რა არის ცარიელ ბოთლში? არაფერი. ცოტა დავფიქრდეთ აბა, როგორ ფიქრობ, რა შეიძლება იყოს ცარიელ ბოთლში? პლასტიკა. არა, ბოლო შანსს გაძლევ. რა შეიძლება იყოს ცარიელ ბოთლში? სიცარიელე. ჰაერი. ცარიელ ბოთლში არის ჰაერი. ჭკვიანული. რა არის ცარიელ ბოთლში? არაფერი. არა, აბა დაფიქრდით, რა შეიძლება იყოს ცარიელ ბოთლში? სიცარიელე? არა, ესეც არასწორია. ბოლო შანსს გაძლევთ. რა? ჰაერი. ცარიელ ბოთლში არის ჰაერი. რა არის ცარიელ ბოთლში? სიცარიელე. არა, როგორ ფიქრობთ? აბა დაფიქრდით ცოტა, რა არის ცარიელ ბოთლში? რა შეიძლება იყოს? სიცარიელე. არა. კარგი, ცარიელი ბოთლი. ჰაერი. კი ბატონო, ჰაერი ყველგანაა. ცარიელ ბოთლში? მჰმ. პლასმასი. არა, ცოტა დაფიქრდი, აბა რა შეიძლება იყოს ცარიელ ბოთლში? ცარიელ ბოთლში რა შეიძლება იყოს? ნუ ფილმებით რო ვიფიქროთ, შეიძლება წერილი იყოს ცარიელ ბოთლშიც. No. აბა ცოტაც და მერე მე გეტყვი. რა შეიძლება იყოს ცარიელ ბოთლში? რავი, ჰაერი. ხო! რა არის ცარიელ ბოთლში? აა რომელ ცარიელ ბოთლში? აი ჩვეულებრივ ბოთლში, ცარიელ ბოთლში. არაფერი. ცარიელია. ცოტა დაფიქრდით, აბა რა შეიძლება იყოს ცარიელ ბოთლში? აი რას ფიქრობთ თქვენი აზრით, ცარიელ ბოთლში? რა შეიძლება იყოს? ჰაერი? ხო, მართალია, მადლობა ძალიან დიდი. რა არის ცარიელ ბოთლში? არაფერი. არა, აბა ცოტა დაფიქრდით, რა შეიძლება იყოს ცარიელ ბოთლში? აა, ჰაერი. მართალია. რა არის ცარიელ ბოთლში? ჰაერი. მართალია, კი. მადლობა, წარმატებული დღე. კარგად.